배우리 프로페시아 막 라모드님의 프로페시아 막 말아 에스 프로페시아 우프로 임대나 트셰위시스 호르체로 აი ადრენალინის ვერსად ვერ ხარჯავდი და ახლა აქ ხარჯავ ადრენალინს. წარმატებაზე არ არის აქ. შეიძლება შეჯიბზე წავაგო, შეიძლება მოვიგო, მაგრამ ეს აი ემთა უღწერელი რაღაცა არის რა ეს, რა ვიცი, აი როგორ გითხრათ ახლა. კიდე იმას დაუბრუნდები, რომ ადრენალინი რო იხარჯება, მე შეიძლებაც მოგხდები მაგით. შიში რომ მქონდეს საერთოდ არ გამოვიდოდი. ეს შიში არაფერი არ არის.